ალექსი ბერის დღიურიდან. არსებობის აზრი. სააქაო ცხოვრებას, სამ სიცოცხლო თვალთა ხედვით რომ შევხედოთ, ეს დედამიწა ადამიანთათვის ჯოჯოხეთებრივი და უშრეტელი ცეცხლის გენიითა შეუბრალებელი ტრაგედიაა, გოდების დაღვრემილობის და ღრმა მგლოვიარების მომგვრელია. შეუძლებელია თუ გულისხმიერად შეხედავ, გოდების თვალით არ გადახედო მთელს ქვეყნიერებას და მწარე სულთქმა-კვნესით არ ამოიოხრო ადამიანთა საამწუთრო ვაების აღზევებული ცხოვრება, სადაც საზოგადოდ ყოველნი და კერძოდ თითოეულნი ვაების ხმით გოდებენ. მდუღარეთ სრემლის ტბასაშინა ლევენ განსაზღვრულ დღეებს და შეუბრალებლად, გამოუხსნელად თანაწარუვალ კბილთა ხრჭენით ეშორებიან წუთის სოფელს. რომელი მხარე გნებავს აიღო, განიცადო და არ დაგტანჯოს გამწარებით. გადაავლეთ გონების თვალი მთელს ქვეყნიერებას. ჩაიხედეთ ადამიანურ გრძნობით ცხოვრების სარგეში, რა გულ შემზარავ სურათს დაინახავთ. აუტანელი მდგომარეობა სიღარიბისა და ტანჯვაწვალებისა, გოდებისა და ვაების ცრემთა ზღვად ხუბდება. თუ საამქვეყნო ცხოვრებით შემოსაზღვრეთ ადამიანთა სიცოცხლე, გეკითხები საყვარელო მკითხველო, რა ბედნიერება უნდა აღაროთ კაცობრიობას. ნუ თუ ცხოვრების ასეთ ულმობელ გენიაში სამგლოვიარო ჰანგზე აწყობილ სიმების საცრემლო ხმა სიამოვნებით და სიხარულით ვიოცნოთ. განა ეს თავის მოტყუება არ იქნება, განა ეს იმ მელას არ დაგვამსგავსებს, რომელიც მახეში გაება და სიზმრად გრძნობდა თავის თავს. თუ წიაღ ამ ხილულ ნივთიერ სოფლისა არ არსებობს უკვდავი სიცოცხლე, თუ არს თქმულების ბრძნულ მიმდინარეობას მეტი აზრი არაფერი აქვს, თუ არა მხოლოდ ტანჯვა, სიკვდილი და განქარვება, მაშინ ქვეყნიერების არსებობას აზრი არ ქონია. მისი არსებობის მიზანი უგუნურობა ყოფილ, განა ამას ეთანხმება ადამიანის გონება. თუ აღსრულ ხარ მკითხველო, სადმე მთასა მაღალსა ზაფხულ და გადაგიხედია მსოფლიო ბუნების სიმდიდრისკენ, რომლის ბრძნულ წყობილების შეზავგებულება აზრ უწვდენელობით თვალწინ გეშლება. უსათუოდ მოსულ ხარ აღტაცებაში და ესრეთ ბრძნულ შვენიერების მკერდ მიყრდნობასა და მისდამი აღტაცებითი ტრფიალების დროს იდუმალ ჩაგძახებდა ხმა პოეტური ფსალმუნთ მგალობლებს სული ჩემი უფალსა. უფალო ღმერთო ჩემო, განს დიდენ ფრიად, აღსარება და დიდად შვენიერება შთაიცუ. შეიმოსე ნათელი ვითარცა სამოსელი, გარდაათხენ ცანი ვითარცა კარავნი, რომელმან დართნა წყალთა ზესკნელნი მისნი, რომელმან დასხნა ღრუბელნი აღსავალად თვისსა, რომელმან დააფუძნა ქვეყანა სიმტკიცესა ზედა თვისსა, არა შეიძრას იგი უკუნითი უკუნისამდე. უფსკრული ვითარცა სამოსელი, გარემოდებულ არს მისსა, მთათაზე და დასდგენ წყალნი, შერისხვითა შენითა, ივლტოდიან და ხმითა ქუხილისა შენისათა შეძრწუნდიან. აღვლენან მთანი და შთავლენან ველნი ადგილსა მას, რომელსაცა დაუფუძნენ იგინი, საზღვარი დასდევ, რომელსა არა გარდახედენ, არ ცაღა მიაქციონ დაფარვად ქვეყანისა, რომელმან გამოადინა წყარონი ხევნებსა შინა, შორის მთადას დიოდიან წყალნი, სვან იგი ყოველთა მხეცთა ველისათა, გაძღენ კანჯარნი წყურულსა მათსა, მათზე და ფრინველთა ცისათა დაიმკვიდრონ, შორის კლდეთა მოსცენ ხმა მათი, დაათრობს მთათა ზესკნელთა მისთაგან, ნაყოფითა საქმეთა შენთათა განძღეს ქვეყანა, შექმნა მთოვარე ჟამთათვის, მზემანს ცნა ჟამი დასვლისა მისისა, ვითარ განს დიდენ საქმენი შენი უფალო და ყოველივე სიბრძნით ჰქმენ. ვისი გონება იქნება თანახმა, რომ ესრეთ ბრძნულად წყობილი ქვეყანა იყოს მხოლოდ საპყრობილი, ადამიანთა სატანჯავი. მე სადა ქვეყნის არსთა ფორმას ვხედავ აზროვნობის ხილულ საყდრად და გონების ზესაფრენ ეტლად. ეს გონების ზესაფრენი ეტლი ქვეყნიერობის არსებობის აზრის მიმცემი. კაცობრიობის ცხოვრების მაფრთოვანებელი არის რწმენა, რომ გარეშე ხილულ ნივთიერ სოფლისა არსებობს სიცოცხლე, მარადისობის მოტრფიალე, რომლის ბუნება სამარადისოდ უკვდავ მყოფობის აღმრჩეველია. უკვდავი სიცოცხლე ეს არსებითი მოთხოვნილება ადამიანის ბუნებისა. იგი შუქს ახფენს მომაკვდავ ხორცის საყდარში რაფებას სანატრელ ნეტარებით სავსეს სუფევისაკენ. მას ესასუება, მას ეთაყვანება და ეს არის მისი სულის დაუსრულებელ წინსვლის იდეა.
ადამიანის არსებობის ძირითადი თვისება მარადისობა, უკვდავებაა. ამ თვისების გამოძახილია მისი მარად წინსვლისკენ ტოლვა. ვინმე ადამიანი მიწევნილია იმ გულის სავსების საზომზე, რომ კიდევ არ ნდომოდეს უმჯობესობა და წინხედვა უფრო უკეთესობისა, გაუქმებულ იყოს მის შორის და ერთ წერტილზე ბედნიერების განსასვენებელში სუფევით დამყარებულ იყოს. ყველა დამეთანხმება, რომ არ იქნება ისეთი კაცი ქვეყანაზე, არც მეუფებით, არც სიმდიდრით, რომელსაც კიდევ რაღაც უმჯობესისკენ, წინსვლისკენ ხედვა არ ქონდეს. ადამიანმა რამდენიც უნდა დიდების ხარისხთა კიბეები აღვიდეს, რაც უნდა სააქვეყნო პატივდიდება შეიძინოს, მაინც კიდევ აქვს სურვილი წარმატებისკენ. ხედავ, რომ რაღაც აკლია მას და სრული კმაყოფილების დროშა ჯერ კიდევ ვერ აღუმართავს, ეძებს და მიილტვის სადღაც უმაღლესისკენ. ეს აღუსებელი ნდობის უფსკრული, დაუშრეტელი წყურვილი წარმატებულებისა და მილტოლვა განდიდებისადმი არ ეკუთვნის მარტო ხორციელ ანგარების ანგარიშს. არამედ ეს ბრწყინვალე ნაპერწკალია დაუსრულებელ ღვთისხატება ადამიანის უკვდავად სისრულისადმი მისწრაფებისა. ალექსი ბერის დღიურიდან. სული და ნივთი. თვით ცნობიერების დაბალ საფეხურზე დგას ის ადამიანი, რომელიც თავის თავს, როგორც გონიერ არსებას, უსულო ნივთიერებისაგან ვერ არჩევს. ყველაფერი, რაც ნივთიერების სახელწოდებას ატარებს, ხრწნადია. ნივთი ბუნებით მკვდარი არსებაა და სიცოცხლის აზროვნობა ყოვლად წარმოუდგენელია მის მიერ. ბუნებით მკვდრისაგან სიცოცხლის გაჩენა უბუნებოა და უაზროსაგან აზრის გადმოცება ბუნებურ კანონის წინ მასხარობაა. ნივთს ბუნებად რაც არ აქვს, იმას ვერ წარმოშობს. ამბობენ, კერძოდ ნივთიერებას აზრი არ აქვს, მაგრამ სხეულად შეწყობილ ნივთიერებას აქვს თვისება სიცოცხლე აზროვნებისაო. მაგრამ კაცთა და ნივთს შორის აზროვნების მხრივ ნობითი როდია. თუ შემადგენელი ნაწილი სხეულისა ნივთი ბუნებით მკვდარია და უაზრო, როგორც გნებავთ მოაწყვეთ, მოაზროვნე სხეულს მაინც ვერ მიიღებ. ჩონგური სიმები ცალ-ცალკე რომ არ წკრიალებდნენ, როგორც გსურთ გადმოაბად, ერთად ვერ შეახმატკვილენ. სიცოცხლე, როგორც არა ნივთის ქვემდებარე, ნივთშიაც ციურ სამამულო ბრწყინვალებას იჩენს. ნივთიერ ბუნების სჯულის დებანი კრულებითნი, გინა საზღვარდებითნია, ხოლო სულის სჯულის დებანი, რომელ არს გონებითნი, უსაზღვროებით თავისუფლებს. სულის თავისუფლება შეუკრელ და შემოუსაზღვრელია. სულის მოთხოვნილებანი და მისი თვისებები არიან შექმნულ სამარადისო უკვდავ სურვილით და ეს მისი სურვილი უნივთო თვისებებშია და ხორციელდება მარადის უსაზღრო სისრულისადმი ზიახსავალში. სული უსაზღვროებით ფრინავს. მისი გონებრივი თვალი ჯაჭკრულებით როდია შემოსაზღვრული, მსგავსად ნივთიერ ბუნებისა, არამედ თავისუფლებით აღმავლობს. თუ სული და ნივთი ერთი მატერიალური მემამულია, უსათუოდ ერთ თვისებათა პირობებში ერთი მიმართულება და თანხმობა უნდა სუფევდეს მათში. თუ სული მაღალშობილებითი არსება არ არის და ნივთის ბუნებური შობილებაა, მაშინ რად არსებობს მათ შორის სხვადასხვაობა თვისება მიმართულებისა? ვინ სადიხილა, ან ვის ესმა მზის დისკოსაგან ხან ბნელისა და ხან ნათლის მფენაობა? თუ არ ეშვაკედლა მას მეორე გვამოვნება, გინა პლანეტი, ერთ საუნჯეში, გინა ერთ ჭურში, რამდენიც სხვადასხვანაირი ღვინო ჩაასხა, შეზავების შემდეგ მთელ ჭურჭლიდან გადმოსხმული ღვინო ერთი გემოვნების, ერთი ძლიერების გამოვა. ერთი წყაროდან აღმომდინარე წყალი ყოვლადვე ერთ თვისების და ერთ სანახაობის ცნობას გადმოგცემს. მაშ რა უჭეშმარიტ ეს არის ამასა, რომ მკვდარ ნივთიერებიდან ცოცხალი, აზროვანი სული გამოვყოთ და ერთ ნივთიერ წყაროდან მომდინარეთ არ შევიწყნარ. მრავალს აპრკოლებს ის, რომ სული უხილავია ამბობენ. კაცის სხეული ასო-ასოდ დავსჭერით, მაგრამ სული ვეღარ ვნახეთო. რა დაუკვირვებელი და ბავშვური სჯაა, მაგრამ ამავე დროს ყველასათვის სარწმუნო. ვის შეუძლია განიცადოს ხორციელის თვალით, ვინახა ხილულად მოზარდობის ძალა. ყველა ვამჩნევთ და ვიცით, რომ იზრდება ნორჩი ბავშვი სრულ ჰასაკოვნებამდე. პაწიანერგი დიდ ხედ, მაგრამ ეს საიდუმლო მოქმედება გიხილავთ ვისმე. ან შეგიძლიათ
მოზარდობითი ფარულმოქმედების გამოხატვა ან დასახვა. აი აგერ სიმინდის ყანაა, ჯერ უტარო, ნედლფურცლოვანი ღეროებით მოფენილი. ერთი ამ ღეროთაგანი ძირიანად მოვსთხარეთ. ნაკვეთ-ნაკვეთად დავსჭერით, დავლეწეთ, მაგრამ ვერსად რა ვიპოვეთ თვალსაჩინოდ ნიშანი მის შორის მყოფის იმ საიდუმლოებისა, რომელსაც გვპირდება ეს ნედლი ღერო, მაგრამ განაჭკუის მოტყუება არ იქნება, რომ ამ განხილვას დავემყაროთ და ვსთქვათ, ამ ღეროში არაფერი ყოფილა მომავალ ნაყოფის დასამტკიცებელი საბუთი. ვინ არ იცის, რომ მუშაკი ამ ყანისა შრომობს შეუორგულებელ სარწმუნოებით, რომ გამოიღებს ეს ღეროები დიდებულ ტაროებს მომავალ წლის სარჩოდ და მიუხედავად იმისა, რომ ამ წამს მისი მხოლოდ ცალიერი ღეროა, იგი ღრმად დარწმუნებული გულს მოდგინედ მუშაობს. ახლა მომიგე ურჭმუნოების ეჭვით ტანჯულო ძმაო, ამ სიმინდის ნედლ ღეროში, რომელიც ნაკვეთ-ნაკვეთად დავსჭერით და ვერაფერი ნიშანი ტაროებისა ვერ ვიპოვეთ, თვალსაჩინოდ, რა საიტყვი, ყოფილა თუ არა დაფარულად ისძალა, ის საიდუმლოება, რომელიც შემოდგომაზე კალოებად დაგროვებული ახარებს მუშაკს. ხედავ ძმაო საიდუმლოებით ფარულ ძალამოსილებას. ჩალის ღეროები ცალკე დარჩა და მის შორის საიდუმლო ნაყოფს ხმულება ცალკე კალოებად მოგროვდა. აგერ კიდევ შებრძანდით ბაღში გაზაფხულის დღეს, გადაავლეთ თვალი ხილნართა ხეობას, ამწვანებულ ფურცლებით დაბურულს. ერთი ამათაგანიც მოვჭრათ და დავაპოთ ნაკუც-ნაკუცად და სწორედ იგივე სიმინდის ღეროების დაგვარ ვერას ვიპოვნით შინაგან ამ ხისა, ნიშნად მის მიერ მომავალ ნაყოფთა სახისას. რაც თავის დროზე რტოთას ხმულ სიმდიდრე ხის ჩვენიერება ახარებს თვალთა. რაღა ასე თითო-თითოდ მოგაბეზროთ თავი. ნუ თუ მთელი სამეფო მცენარეთა ამ საიდუმლოებით ჩვენს თვალს